მე მინდა დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრო და ეს თემა ეხება საქართველოში ზოგადი განათლების სისტემაში არსებულ რეპრესიებს, მათ შორის იმ ძალიან ძიმე მდგომარეობას, რომელიც არის საქართველოს სკოლებში, სკოლის დირექტორებზე წარმოუდგენელი ზეწოლის და რეპრესიების კონტექსტში. და ასევე მოგახსენოთ, რას ხედავ მე პირადად გამოსავალს ამ მიმართულებით. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დაახლოებით საქართველოს მასშტაბით 900-მდე სკოლაში იყო წარდგენილი სამეურვეო საბჭოების წინაშე კანდიდატი მხოლოდ ერთი განათლების სამინისტროს მიერ, რაც გულისხმობდა იმას, რომ 900-მდე სკოლაში იცვლებოდა დირექტორები და იცვლება დირექტორები და მხოლოდ ერთი კანდიდატის არსებობა ნიშნავს იმას, რომ ნამდვილად განათლების სამინისტრო ნიშნავდა, უნდა და ნიშნავდა იმ ადამიანს და ადამიანებს, რომლებიც არიან ქართული ოცნების ნომენკლატურა. გარდა ამისა, იყო ძალიან სერიოზული ზეწოლა დირექტორებზე, ადამიანებზე, რომლებიც გამოირჩევიან პროფესიონალიზმით და გამოირჩევიან ნამდვილად თავისი ძალიან კეთილსინდისიერი დამოკიდებულებით და არ მიეკუთვნებიან ქართული ოცნების ნომენკლატურას, და ამ ადამიანებზე ზეწოლის გარდა იყო სერიოზული შანტაჟი და ზეწოლა სამეურვეო საბჭოებზე. და ჩვენ ნახეთ, რომ რამდენიმე სკოლაში საქართველოს მასშტაბით სამეურვეო საბჭომ არ დააკმაყოფილა განათლების სამინისტროს ის მოთხოვნა, რაც გულისხმობდა ზუსტად იმ კანდიდატების დანიშნვას და არჩევას, რომელიც წარდგენილი იყო ხელისუფლების მიერ, ანუ განათლების სამინისტროს მიერ. მაგრამ აქ არსებობს ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა. კერძოდ, სამეურვეო საბჭოებს, ეს არის საბჭოები, ეს არის პრაქტიკულად უფუნქციო, მათ არავითარი უფლება არ აქვთ იმით, რომ დაწუნებული კანდიდატი, რომელიც ნამდვილად ქართული ოცნების ნომენკლატურა იყო წარდგენილი და მე ხალხს უსვამ 900-მდე სკოლაში მხოლოდ ერთი დირექტორობის კანდიდატი შეარჩია განათლების სამინისტრომ და წარადგინეს კონკურსში. ამ შემთხვევაში მეორედ, ასე ვთქვათ, კონკურსის ჩატარება უკვე აღარ ხდება მიზანშეწონილი კანონმდებლობის მიხედვით და შესაბამისად სამეურვეო საბჭოს უფლებები უქმდება და განათლების სამინისტრო იყენებს დისკრეციას, რომელიც არის მინიჭებული განათლების სამინისტროს მიერ 2010 წელს, ხაზს უსვამ, 2010 წელს ჩაწერილი კანონმდებლობაში, ზოგადი განათლების კანონში ცვლილება, როდესაც სამეურვეო საბჭოს პრაქტიკულად არაფერი ფუნქცია აღარ გააჩნია და მხოლოდ განათლების სამინისტროს დისკრეცია ხდება ერთი ჩავარდნილი კონკურსის შემდეგ დირექტორის არჩევა. ჩვენ და მე პირადად ვფიქრობ, რომ ეს არის არჩევნებზე ზეწოლის მოხდენის ძალიან სერიოზული და ყველაზე უფრო ფართომასშტაბიანი მაგალითი, რასაც ჩვენ ხედავთ ახლა საქართველოს სკოლებში, როდესაც დირექტორებს პრაქტიკულად ნიშნავენ ქართული ოცნების ნომენკლატურიდან. და ეს არის პირდაპირი მაგალითი ზუსტად იმის საწინააღმდეგო, რაც ეწერა ეუთოოდირის დასკვნაში, როდესაც სკოლის დირექტორები და სკოლის მასწავლებლები არ უნდა იყვნენ გამოყენებული ნამდვილად, ასე ვთქვათ, საარჩევნო აგიტაციისთვის და რეპრესიები უნდა შეწყდეს სკოლაში. მე გაგახსენებთ ასევე, რომ ჩვენ ჰქონდა ძალიან ძიმე შემთხვევა, როდესაც ზუსტად მსგავსი ზეწოლით გარდაიცვალა სკოლის დირექტორი ია კერძაიაზე, მაქვს საუბარი, და ჩვენ გვაქვს ძალიან ძიმე შემთხვევა რამოდენიმე სკოლაში, როდესაც პირდაპირ აშანტაჟებენ ოჯახის წევრებს და დირექტორებს სუსი პოლიცია და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ვაინიცირებთ ცვლილებებს კანონმდებლობაში, თუმცა გვესმის ისიც, რომ ზოგადი განათლების შესახებ კანონმდებლობა არის თავიდან ბოლომდე დასახვეწი. ზოგადი განათლება არის საქართველოში ის პრობლემა, რომელიც თუ არ მოგვარდება, საქართველო იქნება უმძიმეს მდგომარეობაში, მაგრამ ამ სასწრაფო ორი ცვლილებით მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ეხლა გადავარჩინოთ ადამიანების ზეწოლას და ზოგადად არ მოვახდინოთ სკოლის გამოყენება და ჩარევა ასე ვთქვათ, საარჩევნო პროცესში. პირველი ცვლილება ეხება ზოგადი განათლების შესახებ კანონმდებლობაში ცვლილებას, რაც გულისხმობს იმას, რომ სამეურვეო საბჭოებს გაეზარდოთ უფლებამოსილება, ანუ თუ სამეურვეო საბჭო დაბლოკავს განათლების სამინისტროს მიერ კონკურსში წარდგენილ კანდიდატს, მაშინ განათლების სამინისტროს აღარ ჰქონდეს უფლებამოსილება, რომ ეს კანდიდატი მეორედ წარადგინოს და ასევე ჩატარდეს მეორედ კონკურსი, რაც ითვალისწინებს იმას, რომ სამეურვეო საბჭომ მიიღოს გადაწყვეტილება. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ალბათ თავის დროზე, როდესაც რეკომენდაციების შესრულებაზე იყო, ევრორეკომენდაციების შესრულებაზე იყო საუბარი, მაშინ უნდა შესრულებულიყო და ამაზე ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ და ეუთოოდირის დასკვნაშიც არის ეს შესული, მასწავლებლები, სკოლის დირექტორები და სკოლის დირექტორის მოადგილეები
აღარ უნდა იყვნენ საარსაუბნო საარჩევნო კომისიაში. Ჩვენ თქვენ იცით, რომ ძირითადი გამართლება, როდესაც აი ამ თემაზე იყო საუბარი, ეს იყო შემდეგი, რომ ჩვენ თუ სკოლის მასწავლებლებს აუგრძალავდით მონაწილეობას საარჩევნო პროცესში, ანუ საუბნო საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების შემთხვევაში, მაშინ, ესე იგი, ჩვენ ვეღარ ვიპოვითო იმ ადამიანებს, ვინც პროფესიონალურად შეასრულებენ თავის საქმესა. და მე შევახსენებ ხელისუფლებას და ყველა იმ ადამიანს, ვისაც ეს არგუმენტი მოაქვს, რომ 11 წელი ჰქონდათ იმისთვის, რომ ნამდვილად საუბნო საარჩევნო კომისიისთვის ეპოვათ წევრები, დაენიშნათ ხელფასი, ტრენინგი და ამ 11 წლის განმავლობაში ისევ მასწავლებლების და სკოლის დირექტორების გამოყენება ხდება როგორც ასე ვთქვათ საარჩევნო მიმართულებით, როგორც ადმინისტრაციული მიმართულებით. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ და მე პირადად ასე ვფიქრობ, რომ საარჩევნო კოდექსში უნდა შევიდეს ცვლილებები და ამ ცვლილებებსაც ჩვენ ვაინიცირებთ, რომ სკოლის დირექტორები, დირექტორის მოადგილეები და მასწავლებლები განთავისუფლდნენ ამ ძალიან სამარცხვინო ქართული ოცნების და ყველა ხელისუფლების მიერ გამოყენებადი მოვალეობის და რაც გულისხმობს იმას, რომ ისინი ჩაერიონ არჩევნებში. ჩვენ ამ ცვლილებებს დაგირიგდებათ ეს ცვლილებები და მე ვფიქრობ, რომ ერთადერთი შანსი ეხლა შეჩერდეს რეპრესიების სკოლის დირექტორებზე და სკოლას მეტნაკლებად შეუნარჩუნდეს, რა თქმა უნდა, ნორმალური პროფესიონალური დირექტორები, ეს არის ეს ცვლილებები. და რაც შეეხება ზოგადი განათლების შესახებ ძალიან ფართო რეფორმას, ამაზე არის სამსჯელო სამუშაო და რა თქმა უნდა ჩვენ ამაზეც ვიმუშავებთ.